მის ცხოვრებაში უამრავი წარმატება იყო. მას ყოველთვის პროფესიონალები აფასებდნენ. აფასებდნენ როგორც მუსიკოს და როგორც მხატვარს. ამჯერად არა მისი მუსიკალურობით, არამედ მისი მხატვრული შემოქმედებით დავინტერესდით. დინი ვირსალაძის რიგით მე-11 გამოფენა კაფე გალერია ფრონტლაინში გაიმართა. საგამოფენო სივრცეში მისი 20 ფერწერული ნამუშევარი გამოიფინა, რომელიც პასტელითა და აკვარელითაა შესრულებული. გამოფენა 19 იანვარს გაიხსნა. მე სიმართლე გითხრათ, არც ვიყავი ამისთვის მზად, იმიტომ რომ მოულოდნელად დამიკავშირდნენ და შემომთავაზეს, რომ ამ გალერეაში გამომეფინა ჩემი ნამუშევრები და მე მქონდა რაღაც სხვადასხვა წლები ნამუშევრები დაგროვილი სახლში და გავაკეთეთ ექსპოზიცია, რაღაცა დავამატე ახლები, რომელიც ახლა აქ უკვე არ არის, გაიყიდა ისინი, შეიძინეს, მაგრამ სახლიდან კიდე მომიწია დამატება, რომ ძალიან არ ყოფილიყო კედლები. ძალიან კარგად ხატავს ძინი პასტელში და აკვარელში. აგრეთვე გუაში. ძინი არის სპეციალისტი და პროფესიონალი ამ საქმეში, ამიტომ ეს როცა არის და ჭარბობს მისი პროფესიონალიზმი, დამოკიდებულება ამ ხელოვნებასთან, ეს არ შეიძლება რომ არ მიიღოს რომელიმე ადამიანმა, მაყურებელმა და თვალმა. ხატავს ყველაფერს, ნატურმორტს, პეიზაჟს, ადამიანებსაც, მაგრამ ყოველ დღე არა. ეს მისთვის რელაქსაციის მომენტია, რომელიც დიდ სიამოვნებას ანიჭებს. ხანდახან მუსიკასაც ხატავს. როგორც თავად ამბობს, მუსიკა ნახატში სხვადასხვანაირია, ლამაზი ფერებით გაშენთილი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ფერებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა და ძალიან სიამოვნებს ფერების შეხამება, ფერების შერჩევა ერთმანეთთან, ბევრი აღმოჩენა გამეკეთებია ჩემთვის. ისე რომ მეგონა რომ ვთქვა რაღაც ორი ფერი ერთმანეთზე არ მიდის და თურმე ძალიანაც ლამაზია. ჩემი სპეციალობა მუსიკაა და რა თქმა უნდა ეს არის ჩემთვის განტვირთვის მომენტი და პროცესი და ხობია, ასე ვთქვა, გატაცება, რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ არის ხოლმე პერიოდები, ნახევარი წელი, ზოგჯერ მეტი, არც ხატავ და მე ისე ვიწყებ თავიდან ამას ყველაფერს და რა თქმა უნდა ძალიან მიხარია, რომ მოიძებნება ხალხი, ვისაც ეს აინტერესებს და მთავაზობენ, რომ გამოფინო და გავაკეთო პერსონალური გამოფენა. მუსიკა და ხატვა ჩემთვის ცალსაკეა, იმიტომ რომ მე ხატვის დროს მიშლის მუსიკის მოსმენა. საერთოდ ვინაიდან ეს ჩემთვის პროცესი არის, დასვენების პროცესი და განმუხტვის პროცესი, ამიტომ მუსიკას მე ამ დროს არ უსმენ. და ვისვენებ ყველაფრისგან. საკმაოდ დიდი რაოდენობით მუსიკას უსმენ ისედაც და ამიტომ ამ შემთხვევაში სიჩუმე მირჩევნია და ვარ დაკავებული მხოლოდ ფერებით, მხოლოდ რაღაც ხაზებით და რაღაცა ფანტაზიით. პირველი შემფასლებლები არიან დედა, მამა, დადა, ასე შემდეგ სახლში ჩემი შვილი. მე უკვე ვაჩვენებ ჩემ ახლობელ მეგობრებს, რომლებიც ხატურები არიან და იმათ უსმენ, იმათ აზრს და ისინი მეუბნებიან პირდაპირ, ეს არა, ეს ჩასვი ჩარჩოში, ეს გადადე და ან გადააგდე პირდაპირ, არის აქ ჯანსაღი ურთიერთობა. სამომავლოდ გეგმავ ჯერ იმას, რომ გავაკეთო ახალი ნამუშევრები, რაღაც ჩანაფიქრები მაქვს, ტექნიკითაც რაღაცა ჩანაფიქრები მაქვს, რომელსაც ჯერ არ ვიტყვი, მაგრამ ეხლა ამ გამოფენამაც დიდი სტიმული მომცა, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ნახატი გაიყიდა და რაღაც აზარტული მომენტიც არის ამაში და სტიმულიც არის, რომ ვიღაცას იმდენად მოწონს, რომ უნდა სამუდამოდ წაიღოს და სახლში დაკიდოს. მინდა გითხრათ, რომ ჩემი ხასიათი არ ისახება ნამუშევრებზე, ხშირად მძიმე პერიოდებში მიჩდება სურვილი, უფრო ხშირად ეგრე ხდება, რომ მძიმე პერიოდში მიხდება ჩემთვის მძიმე მომენტებში და
მაქსიმალურად ვცდილობ ისევე როგორც ცხოვრებაში არ დავტვირთო ამეთ საზოგადოება და ჩემი ახლობლები თუ ისე უბრალოდ ხალხი. მისთვის მთავარი ფერებია ნათელი ფერები, სადაც სევდას ვერავინ ხედავს. ამჯერადაც ასე მოხდა. სევდა გულში დაიტოვა, სათქმელი კი ნათელ ფერებში გააბნია. მუსიკოს დინი ვირსალაძის ნამუშევრები კაფე გალერია ფრონტლაინის საგამოფენო სივრცეში კიდევ რამდენიმე დღე დარჩება.